Ხვალიდან ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა იხსნება, თუმცა როდის აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა ამ დრომდე უცნობი რჩება. სატრანსპორტო კომპანიაში ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინეს და ახლა მხოლოდ შესაბამის ნებართვას ელოდებიან. ავტობუსებისა და სამარშრუტო ტაქსების მიმოსვლის აღდგენას ელოდებიან მოქალაქეებიც. Შესაბამისი ბრძანების მიღების შემდეგ გორის სატრანსპორტო კომპანია მზადარის მგზავრებს მოემსახუროს. Როგორც ზურა ჭეჭელაშვილი ამბობს, ყველა სატრანსპორტო საშუალებას შესაბამისი სადენსინფექციო სამუშაოები ჩატარებული აქვს და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციების დაცვით მგზავრთა გადაყვანას უზრუნველყოფენ. იქიდან გამომდინარე, რომ სამარშრუტო ტაქსებში მგზავრთა მცირე რაოდენობის ყოფნა იქნება ნებადართული, ჭეჭელაშვილი მგზავრობის ტარიფის გაზრდას არ გამორიცხავს. ტრანსპორტი მზად არის და დეზინფექცია გაკეთებული და ყველაფერი დგას სახლებში ეგრე და არ დადიან და არ ხმარობენ ამ მანქანებზე. თუ საჭირო გახდება დეზინფექციას ჩაუტარდებათ ყველანაირად ყოველდღიურად. პირველი რიცხვიდან უკვე ახალი თვიდან შეიძლება დაწყება. იმიტომ რომ საიმისო ჯერ გორში საერთოდ არაფერი ყოფილა საიმისო ღმერთის წყალობით, რომ როგორც ღმერთად მარნეულში და ბოლნიში იყო, მაგრამ ხალხიც უკვე ახან გავიხედოთ ქუჩაში და დადიან პირბადეებით, დადიან ყველა უმეტეს წილი ხელთათმანებით და რა უთხილდებიან ხალხი ამ ყველაფერს, რა ვიცი და ცუდად არა გვაქვს საქმე ამ საკითხში. და მე პირობას დავდებ თან თქვენ ტელევიზიაში და ესე გეტყვით, თუ მოგვიწია სადაც გაზდა რა სადღაც 50 თეთრი შეიძლება გაიზარდოს მგზავრობის საფასური, ეგეც რის გამომდინარე? თავიდან პირველი კვირა რომ ვიმუშავებთ, ხო შევხედავთ რომ ვალიდაედოთ მძღოლებს, თუ სუფთად გამოვიდეთ რაღაც სიგარეტის და პურის ფული დარჩათ, ხო? თუ ეგ იქნება, არაფერი არ მოემატება. საზოგადოებრივი ტრანსპორტის არარსებობა პრობლემას უქმნის მოსახლეობას. ადგილობრივები ითხოვენ, რომ შიდა ქართლში მგზავრთა გადაყვანა მალე აღდგეს. ისინი იმასაც ამბობენ, რომ ტაქსებით გადაადგილდებიან, რაც მათ მცირე ბიუჯეტს კიდევ უფრო ამცირებს. იქით რა, თუ ასე დავიცავ თავს და ასეთ საშიში ახლა რა დავდივართ ქუჩაში, მაშინ ასე გამოდის, ხო? არა, და აღდგეს ნამდვილად. უნდა დაიცვა ის საჭიროებები, რაც როგორც საჭიროა და ალბათ არ იქნება საშიში. ერა ხვალიდან მე მინდა მე. რაც მალე ივლის და ვიღალი აღარ შემიძამ მე ფეხით ჯარულს და რომ მაშუტები გავშალ რომ ვიაროთ ნორმალურად. რეგიონში საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენასთან დაკავშირებით ზუსტი ინფორმაცია არც შიდა ქართლის გუბერნატორს აქვს. გიორგი ხოჯევანიშვილი ამბობს, რომ საკითხზე საკოორდინაციო საბჭო იმჯელებს. როგორც თქვენთვის ცნობილია, ამ დროისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილება შეზღუდულია პანდემიის საშიშროებებიდან გამომდინარე. შესაბამისად საკოორდინაციო საბჭო იმჯელებს ამ საკითხზე და მოხდება ეტაპობრივად ტრანსპორტის აღდგენა. იმ შემთხვევაში, თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება ნებადართული გახდება, გზავრებს პირბადის ტარება და სოციალური დისტანციის დაცვა მოუწევთ. სატრანსპორტო კომპანიებში ვარაუდობენ, რომ მგზავრთა გადაყვანას 1 ივნისიდან შეძლებენ. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება ქვეყნის მასშტაბით სრულად 31 მარტს აიგრძალა.